გარი არის. სულ უბრალოდ გარი არის. ლიხს იქით კი ახლა ალბათ წიმებია. ცაზე თეთრმა ურჩხულებმა ჩაიარეს და ფიქრებიც ამინდივით იცვლებიან. სიგარეტი გავზარული ჩაის ჭიქა. ქარმა მთვარე გადაფინა, ღამე გადაფინა კანაფე. ზაზა რატო? დამიჯექი, მოდი, გვერდით დამიჯექი და დილამდე ვისაუბროთ არაფერზე. გიო საჯაია. გაგრძელე ხლა. აუ გიო, მიყვარხარ და გამეცანი რა. როი? ქალაქში ფანჯრები მიხურეს, ქარმა კი ამინდი ჩატეხა. მეცხვდელი თვალებით გიყურებ კიბეზე, თუ როგორ ჩადიხარ, ნაცნობი ქარები ბერავენ. დავფიქრობ ცხოვრების დრამაზე, რომ ჩემგან ძვირფასო ვერავინ ვერ წავა, შენსავით ლამაზად მერეცა. მიწამდე ეშვება, დამზერას მიჰყვება ქალაქი, ქუჩას კი ფოთლები ყეშვებით გვაქვს და კარგი. ხანძარს მიეცით მთელი ჩემი ცრუ პოეზია. პოეტთა კურსი ჩემს მიმართ რომ ოდნავ გამყარდეს. გავცდი იგოეც რომ მეხილა ინდონეზია, რომ ხელის გულზე გადამშლოდა მთელი ჯაკარტის ამოუცნობი თბილი ჰავა ზღვა ბუნგალოთი, სადაც ნაკლები ეგზემა და მუცლის ტიფია. მე მიდრეკილი სასმელისკენ ნებით გავუერთდი და დავარ ახლა უარაფრო კაცს და ტიპიურ მოსაწყენ ფრაზებს ყველა ყლუპის ზიარად. რადგან უფროა დანდობა და შვებაც უფასო, აქ ბელადები განაგებენ უგუნურ ტომებს და მე კი ყველა მწუხრის პირზე შევთხოვ უფალს, რომ არ მოვკვდე ძილში. არ მჩვევია უთქმელად წასვლა, არ მსურს კედელზე მტვერი მედოს როგორც გობელენს, უძღები შვილის ერთადერთი შემოვრჩი ასლი, მაგრამ არსაით მელოდება ჩემი მშობელი. ხანძარს მიეცით ყველა სველი იასამანი, ენძელის კურსი ერთთან რომ ოდნავ გამყარდეს. მსურს რომ გალოცდეს ყველა ტომი ჟღალი შამანი, რომ ყველა მურწა ემეგობროს მშიერ ყარყატებს, რომ ეს აბსურდიც შეაფასოთ გენიის ბოდვად და ხანძარს მისცეთ მთელი მისი ცრუ პოეზია. თუ მოჩვენებაც მოსვენებას არ აძლევს ოდნავ გალეშილ პოეტს ან და სულაც ინდონეზია, რომ სულ ერთია პრაღა, მინსკი და იგოე, რომ ხსოვნის მიღმა ისევ მიყვარს და ამნეზია, ვერ მომეძალა თუმცა არ მახსოვს ბროდსკი, გოეთე და ვცდი იგოეც რომ მეხილა ინდონეზია. ჩემს იმას წაგიკითხე.